მოკლეს ბუნები ძალიან კარგი იყო, ძალიან დიდ ენერგიას და შრომას მოითხოვდა და ზბორებმა ძალიან ძალის ხოვსა და ენერგიას რადგანაც მოითხოვდა, ეს არის მასწავლებლის დამსახურება და ამ შედეგამდე მოვაღწიეთ. რაც შეეხება ცეკვას, მე ძალიან მომეწონა, აი ვარჯიშები ძალიან სახალისო და კარგი ვარჯიშები იყო. მომეწონა და აი მე დიმა კიდევ ჩამოვალ და ასე გავაგრძელებთ. მინდა დაიღალა. კარგი ჩემთვის ყველაზე მიუღებელი იყო ალბათ ტელეფონების ჩაბარების წესი, მაგრამ საჭირო იყო, იმიტომ რომ ადრე დაგვეძინა მომა. კენ ეთახლებით, ახლა მარიამს ო ტელეფონები რო არ ჩამოგვეთვა, ეს კარგად დაიძინებ და ა ეთახლები გოგო. მაგრამ მინდათ გადაგინებული ყავით, რომ იმ გვეძინებოდა და აღარ გვახსოვდა ტელეფონები, ამიტომ დაგღალეთ. და გადაღლები ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ ალბათ უფრო ნაციონები და ყვაყოფილები ვარ, რა თქმა უნდა. მარი, შენ ცეკვაზე რას გეტყვი? რაც შეეხება ცეკვის თვალსაზრისი, ძალიან ბევრი მეტი თუ ცეკვა ვისწავლეთ, უფრო დავიხვეწეთ და ამ 7 დღის განმავლობაში იმენად დიდი გამოცდილება მივიღეთ, რომ არ წინსვლობთ ცეკვაში. აბა შენ მითხარი, ეხა რა განერვიულებდა ყველაზე მეტად? ეს მანერვიულობდა, ის რომ არ ცეკვა რო შემეშლებოდა რაღაცა. ძალიან ნერვიულობდი რო შემეშლებოდა. ძალიან ნერვიულობდი რადგან არ ვიცი რატო. მე მეკონა რომ აქ არ ვარჯიშებდი და დავისვენებდი მარტო ზღვაზე და ჩავაიქნებოდა და ძივიდა. ხო და რა გეკონა? აბა რა გეკონა? ჰა? მე ამ ცეკვებმა უფრო განა ვიცხარა, უფრო წინ წავედი და ახლა ძალიან, ანუ აქამდე მიჭირდა რაღაც მოძრაობების გაკეთება და ახლა უკვე აღარ მიჭირს. ესე იგი ერთკვირიანმა ვარჯიშმა შედეგი გამოიღო, ხო? ამ ერთი კვირის განმავლობაში მე ასეთი დაკვირთვა ჯერ არასდროს ჰქონია ცეკვას. აბა გამარჯობა გოგოებო, როგორ ხართ? ეგი გაგვიზიარე შენი ამბები, აბა. მოკლედ ზბორებზე, იმიტომ წამოვიდი რომ ძალიან საინტერესოდ შეიძლება ეს იდეა, რომ ყველანი ერთად შევიკრიბებოდით, ერთად თანამშრომლობაში ვიქნებოდით ამ ერთი კვირის განმავლობაში და თან ვივარჯიშებდით, სხვაზეც გავიდოდით და მოინახულებით ახალ ადგილებს და ნუ დისციპლინასაც მივეჩვეოდით და ну, რა თქმა უნდა, ძალიან გამიხარდა რომ წამოვედი და ბევრად უკეთესი გამოდგა, ვიდრე მოველოდი. ეს ლამაზი ადგილები, ну, ახალი მეგობრები, ძველებს უფრო დავახვდი, მეგობრები გავიჩინე. ну, ცეკვის დროსაც ფრიდონი მასწავლებელი და თათია მასწავლებელი თავდავიზოგავად შრომობდნენ და იმასაც კი მივახციეთ, რომ ერთ კვირაში დავდგით დავრულის მონახაზი და მოკლედ უნდა ვთქვა, რომ ძალიან მომაყობ ყველა იმ ადამიანს, რომელიც წამოვიდა და ესეთი გამო შექმნა. ოჩახ, მარე, ოჩახ. ეს დავშევა. ეს ფორებზე მეგონა, რომ ვერაფერს ვერ გავაკეთებდი და ვეც დავიღლებოდი და რა ასე ლაპარაკობდი. ინდა ყოველდა ესე საქმე. როდესაც მოვედი და პირველ დღეს როდესაც მონავარდიში, იმაზე დიდა დავიღალე, ვიდრე ცეკვის დროს ვარ ხოლმე. ძალიან მალევე შემეტყო დაღლილობა და შემდეგ დღეებშიც ძალიან დაღლილი ვიყავი ხოლმე. და სულ მოწყენილი ვიყავი, რადგან დაღლილი ვიყავი. იმიტომ იყავი ესე შრომის მოყარელი ხარ და იყავი სულ დაღლილი. ნუ ვარჯიშებდი ზოგიერთ საერთოდ ვარჯიშობდა ყველაფერს, არა, მაგრამ ბოლომდე იხარჯებოდა ყოჩაში. აბა შენ ეხა ჩემო ლამაზო. აქ მოვედი და უკვე შემოვედი. უკვე მივხვდი და ვიცი, რომ იმაზე მეტი ცეკვა და შრომა მოვიწევ და ვიდრე ჩვეულებრივი რეპეტიცია. აბა რას გაიხსენებ ისეთ საცაცილოს, რაც აქამდე ვაკანტის იქნებოდა, მაგრამ ამ 7 დღის განმავლობაში რა გადახდა სასაცილო? ჩვენ გოგოები რომლებიც ხარობთ კოტეჯში და ბიჭები ჩვენს მაღალ ხარჯზე ჩამოვიდით და ერთ ბავშვს ვიყავით, ვაბრახუნებდით და აა შენაბრახულები? მე უბრალოდ მარტო ხარ დატოვებდი, ეხლა ყურადღება ხომ ამ იმექსია. So
ეს არა მას მოგიყარებს მოკლედ ეს დანიელსონი იჯდა კიბეზე და ჩვენ ვიყავით დაბა ეს დანიელსონი მოკლედ ჩვენ ვიყავით აი ესე კიბე რაღაც და მანდ ვიყავით და დან მოკლედ რა საუბრობდით რა იმიტომ რომ ნუ ჩემი საუბრის მეგობრები არიან ნინო და ნატალი და წასოც და ნუ ისინი მოსახში განაწილდნენ და მე სხვა კოტეჯში და მოკლედ ცეკვის მე რეპეტიციიდან დაბრუნდები აუდიოს და ნუ 11 საათი ასე ვქვა და მოკლედ წასო საუყავარ ხელში და მთელი ძალით მახეცებს მე რაღაც ბრაგუნი მოიშვის კიდეზე ამორ მის ფრიდონი მასალა ასე ისეთ იყო მაგდროზე და შემაგდა თავისა და არა მაგრამ ყველაზე სასაცილო ის არის რომ მე ბოლოს ჩამოვედი ფრიდონი მასწავლებელი იჯდა იქ და მე ძახის რომ ბეგიაშვილი და ესეთი ვიყურებ მეთქი ხა რა ხდება და მე ამ კოტეჯების მეპატრონე მეძახის რომ მოქალაქეო და ჯერ ხო რა როგორ დღეს ჩავარდა და მე მასწავლებელი მეუბნება რომ და ეს იყო ის ადამიანი რომელსაც მთელი ანუ შენ იყავი მაფიოზი რომელიც ამ ყველაფერს დონი